ყველაფერი ზედა ზედი ზედა მაცვი. გამარჯობათ ხალხო, დილა მშვიდობის. ერთი წუთი ხო შეიძლება დავჯდი? ჰა. დილა მშვიდობის. ამ სიტუაციაში თუ არ ჩავწერ ვიდეოს, საერთოდ ვერ მოვასწრებ. ვაიმე ღმერთო, რა თბილი არის. დედას ბუერა, მოდი ჩემთან, ჩემო ცხოვრება. ჩემი პატაცინები. სადა ხარ? პანდა, მოდი, გოგო. მოდი დე, მალეჯი ჩემთან. ჩემც მოდი. ეს ორი ხო იცით განუყრელები არიან, გეგონება ამან გააჩინა, ისე უვლის ამას და ისე უყვარს ეს. განსაკუთრებული ურთიერთობა აქვთ ამ ორს. სადაც ეს არის, ესეც იქ არის. ვაიმე, ჩემი ბუერა. გუშინ სამსახურში მოვიდა ზუსტად შავ-თეთრი ესეთი პატარა კნუტი. სამსახურში რა, იქ შემოგარენში ხო არიან ეს კატები და არა, დიდი მაგიდაზე არა. ხო და ჩავარდები. მოიწი აქ. ხო და ძალიან გამხდარი იყო და დავიჭირე. ცოტა ეშინოდა და ფრთხილობდა, მაგრამ მაინც ლაპარაკი და რაღაცით მოვიტყუე და დავიჭირე და ძალიან ძალიან საყვარელი იყო, პატარა იყო, დედალია. შავ-თეთრი და წაიყვანეო, მე გიმეუბნეო. თორე ეგ გამომაგდებენ ერთი კატა კიდე რომ მიიყვანო. ვაიმე, აქა ხართ. მოდით თქვენ რა დამიშავით. ერთი აქ, მოდი შენც მეოთხე. მოდი, ჩემო ლამაზ. აი ესე, ნახე როგორ ბევრნი ვართ. რასამ ხალხმა სიცივეში ეს მისწრება. იმე, ჩემი წვრიალები და ჩემი სიხარულები. სად მიდიხარ ბიჭო? სად მიდიხარ დე? შენ ხო იცი რო კაკი ბიჭი ხარ? შენ ხო იცი რო კაკი ბიჭი ხარ? რა ზედა ვიდა? ჭკვიანი. აი ეგრე. მოდი შენ. ყავა აღარა მაქვს, ყავა გამითავდა და მოდი ეს აიტანს, უყვარს ამას ეგრე, ამაზე სხედან. ყავა გამითავდა გუშინ წინ. ხო და გუშინ არ დამჭირვებია, სამსახურში დავლიე და მერე კიდე ვისხა ჰქონდა ყავის თავი გუშინ. გვიან მოვედით ხალხო, უკვე ბინდდებოდა, მარშრუტკით მოვედით. ბლომად საქმე იყო, მერე სანამ მოვწესრიგდით, ვიბანავეთ და წამოვედით, ზუნკლი გაგვდიოდა გზა და გზა. მე ვერ მოვასწარე გაშრობა, კარგად თმები, მაგრამ კაპიშონიანით ვიყავი. ეგ არის ჩაი. და ეგეთი რამეები არ მიყვარს და ეხლა ჩაგაქვავებ. ხო და იმ კატას ვაჭამე ესა თევზებს რო ვკიდებთ ხოლმე ის თავი თუ არა, აქ ის არის ბრაკი რა, ანუ ან გატეხილი თუა მუცელთან რაღაც ეს პატარა თევზი. გამოვსიკნე. ხო და მე ვუთხარი ამას ქვია მეთქი მანანა, ამას მეთქი კატას და მე რო წავალ მეთქი მიმიხედეთ თქო და ჩათვალეთ რომ მე მცემთ მეთქი პატივს. მიხედეთ მანანას მეთქი, არ მოაშიოთ, არ მოამწყუროთ. ვაიმე ლიმნიანი ჩაი რა კარგი ხარ. გეგონება პახმელიაზე ხარ. როგორც ხედან ოთხივე და რო გაიყურე. გუშინ რომ მოვედი. შესაბამისად შუა დღის მერე ხო ფეხის ის დამეწყო ტკივილი, რომ კარგად ავიღალე, კარგად. და აი ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ვიყავი. რა ვიდეო შანსი არ იყო ვიდეო ჩამეწერა. ვითომ დილით ვაპირებდი გუშინ, მაგრამ საჭმელი არაფერი არ მქონდა და სუპი დავდგი და გამწვავს ხო ვრთავ ხოლმე და აზრი არ აქვს იმას ჩათვალეთ რომ რაღაცა ბზუის აქ. ახლა ცივა ეგ რომ ვზივარ. რა დღეს კაია მინდი ჩანს.. ეს ჩემი ბუერა ბიჭი. იცით როგორი ფეწვი აქვს ხალხმა, აი ხელს რო კიდებ ვერ გრძნობ, აი აბრეშუმის კატა მყავეს. ესენი ცრბილებიდაც ისინი არიან, მაგრამ აი ეს რაღაცნაირი. თან მაღალი ფეწვი აქვს. დღეს და ხვალე და დამთავრდა. ესე ადრე მაინც უნდა ავდგე ხოლმე, იმიტომ რომ ისედაც ამ დროს ვდგებოდი, როდესაც სკოლაში მიდიოდი. კაი, შეიძლება ნახევარი საათი გადავწიო. მაგრამ მაინც ჩამოწიე, რა წესია, კუტუმი გიჩანს, ბიჭუ. დაბლა მიდიხარ? ნუ მიდიხარ, დი. მობუნდი ესე? ვაი, რა მოგივიდა? რა ზედა გადგა? თვალში ჩაგიყო ფეხი შვილ. კი, როგორ დაგჩაგრეს ჩემი მცუქანა ბიჭი? როგორ დაგჩაგრეს? გატკინა დედი, გიჟი ეგა. არ ვიცი ხა თქვენ გესმით თუ არა, მაგრამ აი ესენი რა ხმებსაც გამოსცემენ, ეს რა საყვარელი. აი ეგ რა ხმებსაც გამოსცემენ ესენი, ვაიმე, ეს ჩემთვის არის. აი ჩაგკოცნიდით ხა უბრალოდ მე. ვაჭამე, თქვენ გონია ეგ ეს ხედან ეხა ესენი მშივრები? ბავშვებს არ ვაჭმევ ხოლმე, ჯერ ამათ რო ვაჭმევ. ესენი ხო ჩემი პატარა ბავშვები არიან ხოლმე, დებილი ბავშვები, ჩხავანა, ტირალა, გიჟები. ამხელა ბიჭი ერთი წლისა, ეს უკვე ერთი წლისა და პატარა ბავშვი. პრინცესა იქითა ზის და მიყურებს. მე დავაჩინე ესენი. ველურო. გუშინ ვიყავით თითქმის სრული შემადგენლობით სამსახურში, დედა არ იყო მარტო. დღეს დედა არის, მეგი და ერთი ბიჭი არ იქნებიან. ხო და გუშინ გამოსაშვები სახა გვქონდა. დილაობით საჭმელს ვჭამთ ხოლმე და ცოტ-ცოტას რაღაცები მიგვაქვს ხოლმე და გზა დამილოცეს. იქ კარგად ჩავიდა. მე სიამოვნა, ვითომ არ მინდოდა, მაგრამ ჩაის მაგივრად მეთქი ლიმნის ჩაი დილით როგორ დავრიე. მე ხო ჩაი ძალიან მიყვარს და ნუ მიყურებ ეგრე რა, მგონია რომ რაღაცას ვჭამ და შენ არ გაძლევ. ამას კიდე შენ ვერ დალევ, ჩემო პრინცო. ჩემო აბრეშუმის პრინცო. ხალხო, რამდენიმე კომენტარი ვნახე. სადღაც ერთი წინადადება რომ არის, მაგრამ აღარ გრძელდება. არა, ნახე, სადაც ვეძებ ხოლმე რომ კომენტარი არ გამომრჩეს. იქ ჩანს კომენტარები. ერთი არის თაკო, ქართულად აწერია. დანარჩენებს ის ციფრებია და ვერ დავიმახსოვრე. ანუ იქ სადაც მე ვხედავ, იქ ვერ უპასუხებ თუ 20%-ია ბატარეა. ანუ იქ ვერ უპასუხე თუ თვითონ იმ კომენტარში არ შევედი და რო მიჩანს ის რაღაც ერთი წინადადება არც კი და შევდივარ კომენტარი აღარ არის. არ ვიცი ჯერ არა მოსულა ჩემთან ესე მთლიან სიტუაციაში თუ თქვენვე წაშალთ, მაგრამ ანუ ცუდი კომენტარი კი არ არის, უბრალოდ მინდოდა ან დამეგულებინა რაღაცა, კაი კომენტარები იყო და ფიზიკურად ვერ ვიპოვე რა. ჩანს, მაგრამ არ ჩანს. ეხლა რა ვიცი, თქვენ როგორ გაიგებთ არ ვიცი, მაგრამ ჩემთან მასი. ჩანს, მაგრამ ვერ ხსნი ფაქტიურად. აი მე როგორ მიყურებენ? აი აი შეხედე. აი ესე მიყურებენ აი ეს თვალებში. რა გინდათ? აი სხვაგან რო ლაპარაკობ და ეს იმიტომ ისე ვფიქრე ეს არ ჩანა. სხვაგან რო ვლაპარაკობ, რაღაც ეხლა თქვენ რო გელაპარაკებთ, ეხლა ვგრძნობ რომ ვიღაცები ყურებენ. არ შემიძლია. რაც მიყურებ შვილო. მგონია რომ სულში ჩამხედეს. ეს შემოდგომა, არა შემოდგომა მიყვარს, მაგრამ ეხლა რო იცოდეთ გიცურდება შვილო ფეხი, გიცურდება. ეხლა თქვენ რო ნახოთ, აი აქეთ ტერიტორიაზე რა ხდება. აი ლამაზი ქაოსი გინახიათ? ფერადი ფოთლები რო ყრიან. ოღონდ მთლად ფერადიც არ არის. უი, ფერადი კი არა, გამფენის ქაღალდი. ნეტა ვინ დააგდო? ნინო უნდა გავამწარ. ზოგადად რამდენიმე წელი აი კარალიოკს ჰქონდა ხოლმე ლამაზი ფოთლები შემოდგომაზე. ეხლა შემოდგომასაც აღარ აქვს ფერები ხალხო. აი მე როგორ ხვანცალებ უნდა გადავარდე. ანუ ოდნავ ყავის ფრდება თუ რაღაცა ფერს იღებს მოწითალოს და ეგ არის ოდნავ და ხმება. მე მახსოვს ადრე ჩემ მეზობლის ბაღში გადავდიოდი ხოლმე დალიბი ცოლასთან. ერთმა აცხონოს ძალიან მიყვარდა ეს ქალი. კარალიოკი ედგათ და ზაფხულში კი არა შემოდგომით კარალიოკის დაბლა იყო ჩემი სამოთხე ხოლმე. ფოთლებს ვარჩევდი ლამაზ ლამაზებს და წიგნებში ვალაგებდი ხოლმე. როგორ მიყურებენ ღმერთო ჩემო. თვალს არ მაცილებ. რა გინდა ბიჭო? შენ რაღა გინდა გუგუ? რა? რამე სუნი მოვიდა? ჩემს არ მოხრა გულის? ჩემმა თანამშრომელმა მომიტანა ყველი. ძალიან მაგარ ყველს აკეთებს რა, ძალიან მაგარ ყველს აკეთებენ და აი ხა ცხვირს ახუცის აღება მინდა და როგორ ვქნა ეგ, რომ შენ ხელზე მაზი ხარ. ვაი ნეტა, ხო და შეგინათ. ჯერ ჩემთვის არ უნდა მოეტანა, არ ვიყავი რიგში და რადგანო მანანა მიდისო, ჯერაო ამას მოუტანეო და მომიტანა. დედა ჩემ და ჩემ ცოლს არ მოუტან. დღეს მოუტანს მე მგონი თუ ხარ. ხო და ესა. ძალიან გემრიელი არის, რა ვიცი, აი იღვრება, აი ოდნავ ტოსტში რო ჩადებ, ხო კეთდება ის ტოსტი და აი როგორც კი გატეხავ, ყველი წყლად კი არ მიდის, აი რო დაეცებ და რო აიღებ და მომყვება თან. აი იწელება, აი გეფიცები, აი ძალიან მაგარი რამეა. ეხა მართლა უკვე ზედმეტი მოგდით. დაგალევინო? ნენელა დაიფანტენით ვდგები მეც. მიდი, დაიფანტენით ნენელა. ხალხო ცხვირი მეფხანება ისე დონეზე რომ რა იყოს. აა მე ეხა გეტყვით რატოც მეფხანება. მეღუტუნება. პილპილი იყო დაპნეული სუნელებთან და ის გადმოვწინდე, გადმოვასუფთავე ეხლა და თითქოს ფრთხილად გავაკეთე, მაგრამ მაინც. ვაიმე ამას შევჭამ მეს, როგორ ძალიან მიყვარს და როგორი თბილი ბავშვია. აი ისე გამოვიდა, რომ ფაქტიურად გუშინ უნდა მეჩვენებინა შპალიერი ხალხნო თქვენთვის გავაკარი. გავაკარი, მე რა გავაკარი. ძალიან ლამაზი გამოვიდა, 5 საათი. აი იმის მერე მე ვლოგი არ ჩამიწერია, რომ დავიწყებე. 5 საათი ვაკრავდით შპალიერს. თითქოს არაფერი, მაგრამ მაინც მაგდენი ხანი მოგვიწია. ძალიან ლამაზი გამოვიდა, ოღონდ აი ძალიან ჩახდი ჩემო ლამაზ, უნდა ავდგე ეხლა. ძალიან ლამაზი. მაინც ამოვიდა. ეხლა ხომ მციროდ, ეხლა ჯერ ჩაირო და ავლეც ხელით ქაფქაფ ლიმონისა და ეხლა ესე იგი როგორც კალთა მაქვს, როგორც ფეჩი ისე. აუ მართლა ძალიან ლამაზი გამოვიდა. ძალიან მოუხდა ერთმანეთს, ძალიან და ესა. აი ეს მუქი ფერი უფრო რაღაცნაირი არის, დიდრული. დღეს და ხვალაც მგონი მუშაობს და რავი, თუ ისე მოველით დღეს, რომ დომინოში შევძელით წასვლა, აუცილებლად წავალთ და ვიყიდით იმას ლამინატს. ერთი დღეო გვეყოფაო სულ ლამინატის დაგებაში. ვაიმე, მიყვარს ეს ბავში. ესეც ძალიან უკუმარო ზის ეხა და თავი ეგ რო აქვს, აი. აი ნახე როგორ აბზინავენ. ჩემი უსუფთავესი ბავშვები. ინდაურის ხმა გესმით, პატარა ინდაურის. ვაიმე. გეფიცებით ღვინომ დამტანჯა. ღამე წევს არ ატოკებს ფეხს. ხო და როგორც კი აი ან შეეხე, ან გადაბრუნდები, გადმობრუნდები, ფეხი აი მოგიხვდება. ან ხელი მოგიხვდება, ან ფეხი მოგიხვდება ფეხზე. ნინოს იმ წუთას იწყებს აი ამას, აი ხო წეხარ ფეხი ხო უდევ, არ უნდა გაატოკოს წესით, უდევ, ხო? უდევ. და ასე დაიწყებს აი ასე. არ აჩერებს, მიფაცუნებს. გამოვწევ, გაჩერდება. თუ ის გადაბრუნდა, გადმობრუნდა, მოედო კიდე, აი. წუხელ გამეღვიძა რა მიფაცუნებს, ვიფიქრობ, ეს ფეხზე რა მიფაცუნებს. ხო, ვფიქრობ, არ ეძინოს მაინც ეგ გავტყორცნო მეთქი ხარ გარეთ. ერთი სამი დღის წინ ესე დავწექი, უნდა ვიძინებდი. რაღაც სამი დღის გუშინ წინ კაცო. შპალიერის მერე დავათვალე რაღაცა სურათი, რაღაცა უნდა გამეკეთებინა ვიდეო პატარა რა და დავწექი და სურათებს ვათვალიერებდი და დაახლოებით 4 წლის წინანდელი სურათი ვნახე ხალხო. ესეთი ვეშაპი კი არ ვიყავი. ეს ვის უყვარს? მე ძალიან. არ იჭმევა, არ წახვიდეთ. ვყავ. ხო და კახურათა ვთქვი, ამის დედა ვატირე თქო. ეხა თუ ესე ხარ, არა, ეხა თუ ესე იყავი, თუ წინაზე თუ ესე. ეხა რა დაგემარ. მაშინ წიწგვი ვიყავი. აბა ეხა წავედით, დავიშვალენით, ბავშვები გავაღვიძოთ, რომელი საათია. მე და ნენა, ვაიმე ტელეფონი კიდე ღამე 20 აკლია. უკვე კაი დროა, რომ ბავშვებს შემოვლა გავაკეთოთ. კატებო თქვენ გეყოფათ. რამდენად ადრე არ მივიდე. ამდენად ადრეა ნახოთ ვინ არის. და ერთი ცოტა შუქი ავწი, ოთახში რო ვარ ხოლმე. შუქს იმას ვშვები, ვუწევ. სულ დაფლა ხოლმე და მერე გარეთ რო გამოდივარ, საერთოდ არაფერი არ ჩანს. აბა ვნახოთ დილის ვინ იქნებიან? სამეული, ფატუნია და სოფო. დღეს მოგონებები მქონია, აბა Facebook-მა გამახსენა, აბა ვნახოთ მოგონებები. აბა ვნახოთ, ვნახოთ. სკოლაში ყოფილა რაღაცა ღონისძიება, ეგ. იოანეს და ანას უცეკვიათ. და სოფო ნახე რა დამიხატია. 28 ოქტომბერს 2022 წელს. შენი ნახატი, ქოქო, შენ და მარო.. აი მე როდინდელი პოსტი მაქვს დადებული, აბა ჰაბარდა. კლუბში ვიყავი რამდენიმე ხანი, მუშაობდი ხატვის და რაღაცა ეგეთი ხელსაქმის წრეებში და ცხოვრებაში პირველად ვიმუშავე ძალით. ჩემ და ჩემი სურვილის საწინააღმდეგო, ანუ თითქოს უარი ვერ უთხარი მაშინ რომ მთხოვეს და ისა. მერე წამოვედი, იმიტომ რომ არც პირობები იყო და არც რაღაცნაირად ვიყავი, მოკლედ, აბა ჰაბარდა მეთქი და ეხა მე წავედი ხალხო, წავედი, აბა კარგად თქვენ იცით, კარგად იყავით. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ეხა შემოვლას გავაკეთებ. ჩემი ბავშვებიანად დაგემშვიდობებით. არ ვიცი რამდენად ისმის თქვენთან კრუტუნის ხმა, მაგრამ ეს ხმა ჩემთვის არის, რავი. გადავარდებ დამეძინა. აბა, წავედით ეხლა. ერთი გოგო წავიდა. წავიდა გოგო? წავიდა. ეხა ერთი ბიჭიც გაყვა, მერე ეს ბიჭიც გაყვა. და ეს ბიჭი რო არ გამოაჯინეთ მთელი ვიდეოის განმავლობაში, ძედ რო ეცხედით, ესეც წამყვა. წედით. აბრეშუმის ბურთი, მე რამდენიც ჩაგაგდო შენ. ჰა? მე ამას აქვს საოცარი ხმა რო კნავის. ჟანგიანი ხმა აქვს. ჟანგიანი კანები ვითან ჩხავის. ბედნიერი დღე ყველას ხალხნო, ბედნიერი დღე, კაი რამ მინდი ჩანს. გრილა, მაგრამ ეხა ნუ ნოემბერი იწყება ბოლო-ბოლო..